არასის ახალი ფორმა ქართული ოცნების წინააღმდეგ სენატში კოალიციის დეპუტატობის კანდიდატთან სასაუბრო ჩერებელ ადამიანებს თვები დაუშინეს. გურა მოდიშარია სოფელ მენში სასტუმრო კოლხიდაში მცხოვრობ დევნილებს წინასაარჩევნო პროგრამას აცნობდა, როცა შეტრებელ საზოგადოებას ადგილობრივი მკვიდრი სოსოლ უკავა შეუერთდა და ეს შეხვედრა გააპროტესტა. ამის მერე ის 8 სართულიანი სასტუმროს მეხუთე სართულზე ავიდა. სახაზე შავი ნაჭერი აიფარა და აივნიდან თვების როლა დაიწყო. უკავა პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს, მოგვიანებით პოლიციაში განაცხადეს, რომ ინციდენტის დროს მამაკაცი არაფხიზელ მდგომარეობაში იყო. მე საუბრობდი მაშინ, როდესაც რაღაც გავიგონე, რომ ხმაური გავიგონე, შენ რაღაც საგნის დაცემის ხმა და რომ მოვიხედე, რომელიღაც კაცი, რომელიც ადრე ჩამოვიდა ჩვენთან, რა ვიცი, ჯერ რაღაც კითხვა უნდა და მე ვერ გაიგო რა ისა, მე მგონია რომ ნასვამი იყო, რომელიღაც სართულიდან ისროდა ქვეფ. ნასვამია რა. ამიტომ ხო ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ კანონის ფარგლებში. ვიცით რაც მოხდა, ყველაფერი დავირკვიეთ. იმედია რომ ობიექტურად ჩატარდება გამოძიება, არავითარ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ქართული ოცნება, ქრისტიან დემოკრატები, ნაციონალები, ვინც არ უნდა მოვიდეს, არავის არ აქვს იმის უფლება რომ ადამიანს ქვები დაუშინოს. ეს ინფოცხრის მანქანას ისიც დააფიქსირა კამერამ რომ ინფოცხრის მანქანაზე არის ნამსხვრევები, სიძახთა რაგინდათ ჩემგან, მე ბავშვები იდგნენ აქ მაისურებით ხელში და რომელიმე ბავშვს არ აქვს უშლობა ბავშვი ინებოდა თუ დიდი რომ მოხვედროდა ეს ლოდი ის ადგილზევე გარდაიცვლებოდა.